გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია კახეთის ყველა მუნიციპალიტეტში ხელმისაწვდომია. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კახეთის განყოფილების უფროსის ინფორმაციით 16 წლის ასაკიდან უფასოდ არის შესაძლებელი. ვაქცინაციას ვიწყებდით ხოლმე გარკვეული რისკ ჯგუფების აცრით და შემდეგ ვაცხადებდით ხოლმე აქციებს, სადაც შეეძლო ყველა მოქალაქეს ასაკის მიუხედავად 6 თვიდან მიმართა 13 წლამდე დაწესებულებისათვის და ჩაეტარებინა ვაქცინაცია. მიმდინარე წელს ცოტა სხვანაირი მიდგომა გვქონდა, ანუ პირდაპირ დავიწყეთ ყველა მოსახლისადმი ხელმისაწვდომობა, ანუ თითოეულ მოსახლეს უკვე 10 ოქტომბრიდან თითოეულ მოქალაქეს შეუძლია მიბრძანდეს სამედიცინო დაწესებულებაში, მიუხედავად რისკ ჯგუფისა, მიუხედავად ასაკისა და სქესისა და ჩაიტაროს ვაქცინაცია. კახეთის რეგიონში სულ ჩამოტანილია დარიგებული 12 600 დოზა ვაქცინა რაიონების მიხედვით. მიმდინარეობს ვაქცინაცია კარგად, უკვე გუშინდელი მონაცემებით 25% უკვე გახარჯულია ვაქცინის. 100%-იანად აცრა ნამდვილად არ იცავს გრიპისგან, თუმცა იცავს მისი რთულად მიმდინარეობისაგან. ანუ აცრა ზოგჯერ თვითონ გრიპი მიმდინარეობს მსუბუქად, ზოგჯერ მიმდინარეობს რთულად. განსაკუთრებით რისკ ჯგუფებში შეიძლება იმდენად რთულად წავიდეს, რომ ლეტალობითაც დამთავრდეს. გრიპის აცრა იცავს ზუსტადაც აი ამ მწვავედ და რთულად მიმდინარე შემთხვევებისაგან.